Ხალხთა რატონობა მე და ამიკო შემოგთავაზოთ ახლა ძალიან შთამბეჭდავ ნომერს. ეს არის ახალდახალი ტელევიზორი. მოგთავაზოთ ამას თავის ადგილას. ჩავრთავ. შევსტები დავიჭრო რამე არხი. ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს ბორის პაიჭაძის სახელობის ეროვნულ სტადიონზე, სადაც ერთმანეთს შევხვდებიან შორენა ბეგაშვილი, ელენას მოჩვენება და ნანუკა ჯორჯოლიანის შოუში. ზალ დუმაშვილთან და დიანა ჯოჯოასთან ერთად. ნუ ეხლა. და როგორი საჭირო იყო. ესე უნდა ყოფილიყო. მოკლედ თქვენი შოუს სცენაზე ღერიან ქართული ტელეარხი. ხალხის არხი იმედი ჩემი პლაგიატი ახლა მე ვიტყვი რაღაც დებილობას და ესეც იმას იტყვის რასაც მე ვიტყვი ბლა ბლა ბლი ბლა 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 ბლი ბლა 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 ბლი ბლა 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 ბლი მეორეთ სამაგიერო თვარცვეცკები ამარხზე ყველა ვარ თბილისელები და ახალგადაცემას იწყებს ხოხობი სადუნა კოშკელა დოდოშკები ვარ ყველაზე ძერსკები სადირა ნაკეთი გადაბა ტავრობის არხი არ ხარ თორივე რაშკუბობ თქვენთან ჭიდილს და კონკურენციას დაძინება მიჯოს დემოკრატიის ნათელი წერტილი ერთადერთი არეალ TV სიმართლეს არავინ ამორჩენს მეტი რომ ორჯერ ორი არის 36 ეგრეა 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 არის 36 მაესტრო რა გინდა სივტივიზე ყველა გადის შენს მეტი და საერთოდ ეს რა არხია არ ვიცი საკაბელოს მე არ უურებ და შენ საერთოდ ვინ ხარ გვაბრალებენ რუსეთი გვაფინანსებს რა რუსეთი პროსტო ნუ ტი შტო ამდელა პარახს მიხარი პავლოზე ასლაში მე ვალუტე რამდე რუბს ითხოვს რა ხდება, რა ხდება, გამარკვიეთ მე რომელს დაგიჯეროთ რა ხდება, რა ხდება, გამაგიჟეთ მე რომელს დაგიჯეროთ იქნება შენ თქვა რამე არამე ჩუმად ვარ